მხოლოდ 83,000 დოლარად ოთხოთახიანი ბინა დიღომში. სელრენტ თბილისი მწვანე ალმასის კომპლექსში მეოთხე სართულზე გთავაზობთ 82 კვადრატულ მეტრ ბინას, შავი კარკასის მდგომარეობით, რომლის სტუდიოდ გარემონტების შემთხვევაში შესაძლებელია მესამე საძინებლის გაკეთება. კორპუსი არის დასრულებული და მაღალი ხარისხის მასალით აშენებული. შიდა ტერიტორიაზეა საერთო მოხმარების აუზი, მარკეტები, აფთირაქები, კაფეები, სარბენი ბილიკები, დიდი საბავშო გამწვანებული სივრცე. კომპლექსს იცავს უსაფრთხოების სამსახური. აქვს შიდა და გარე პარკინგის ადგილები. ახლოსაა ტრანსპორტის გაჩერება, სკოლა, ბაღი და სხვა კომფორტულად საცხოვრებლად აუცილებელი ობიექტები. ვიზიტის დასაჯავშნად უფრო მეტი დეტალის გასაგებად ან სხვა უძრავი ქონების დასათვალიერებლად მოგვწერეთ WhatsApp-ში 599 488 966.